სახელმწიფო და ყავს ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელსაც აქვს სრული ლეგიტიმაცია და უფლება და რაც თავარია კონსტიტუციური ვალდებულება, რომ დაიცვას თავისი სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობა და დაიცვას თავისი ქვეყნის თითოეული მოქალაქე. Да, а что шевикрибет, имитом, რომ მე მინდა შეუერთო ჩემი ხმა იმ ადამიანების ხმას, ვისაც უნდა თავისი ხმა მიაწვდინოს ჩვენს ხელისუფლებას, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ხედავს ორი მხრიდან, აქედანაც და პირდაპირ იქიდანაც და უთხრათ, რომ ჩვენ ველით მათგან რეალურ, ადეკვატურ რეაქციას ყველა იმ პროვოკაციაზე, რომელიც შესაძლოა კიდევ წინ ელოდეს საქართველოს და რომელიც მიმდინარეობს. ჩვენ ვართ ოკუპირებული ქვეყანა და ჩვენ ეს კარგად გვესმის. ჩვენ არ ვითხოვთ მათგან პირდაპირ ღია ომში ჩართვას, რა თქმა უნდა. ჩვენც გვეშინია რუსეთის, იმიტომ რომ ადამიანები ვართ ყველანი და რეალურად გვზნობთ, მაგრამ გარდა ამისა არის ძალიან ბევრი ბერკეტი, რაც აქვს ხელისუფლებას, რომელიც უნდა გამოიყენოს. Да, მე მინდა პირველ რიგში ეს არის ალბათ ყველა მიცის საერთაშორისო მხარდაჭერა. რისი მობილიზებაც უნდა შეძლოს ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ თელს მსოფლიოში ყველა კეთილი ადამიანი თანაუგრძნობდეს ჩვენს ქვეყანას.